პირველ დავხატე ოდრი 16 წლის ასაკში მაქიდან გადავწყვიტე რომ ჩემი მიზანი იქნებოდა რომ ყველა ძალიან მაგრამ იმსგავსებინა ვისაც ხატავის სანამ ოდრის პორტრეტს დახატავდა მანამდე ხატვასთან შეხება ღრმა ბავშვობაში გასაფერადებლებითა და გადახატვით დაიწყო 7-დან 13 წლამდე შემოქმედებითი პაუზის შემდეგ 14 წლიდან საყვარელ საქმიანობას დაუბრუნდა და უცნაური გატაცება გაუჩნდა. ძირითადად იმიტომ ხატავ ეს გამოჩენილ ხალხს მომღერებს ან მოდელებს, იმიტომ რომ ანუ გარეგნობა მომწონს მაგათი და თვლი რომ უფრო სრულყოფილი გარეგნობა აქვს. ხატვის პროცესის დაწყებისთვის რაიმე განსაკუთრებული მოვლენა ამ ფაქტი არ სჭირდება. მისი ინსპირაციის წყარო ხშირად ფილმი და მუსიკალური კლიპი ხდება. მას შემდეგ რაც მისი ყურადღება რომელიმე ჰოლივუდელ მსახიობზე ან მუსიკოს შემსრულებელზე შეჩერდება სირთულიდან გამომდინარე ხატვის რამდენიმე საათიანი პროცესი იწყება. თავიდან ეგრევე ვიწყებ თვალებით, იმიტომ რომ თუ თვალები კაი არ გამოვიდა, მაშინ ნამდვილად კაი არ უნდა იყოს ახსაგებულება, არ დაემსგავსო, იმიტომ რომ თავი თვალებია და თვალები მეტყოლებს და თვალები გეუნება თვითონ რაც უნდა დაინახონა. 17 წლის მოყვარული მხატვრის არქივი 400-მდე პორტრეტს ითვლის, თუმცა ამ არქივში გამონაკლისის სახით მხოლოდ ორი ქართველი ვარსკვლავი მოხვდა. დავხარ ჩემ დედაშვილი სალომე გოგიაშვილი, იმიტომ რომ ქორწილის ფოტო იყო რა ძალიან მომეწონა და ქორწილის აჩუქარი გაუკეთე, თვითონაც ძალიან გაუხარდა და შემდეგ აჩუქე და ეხა სახლში აქ. შემდეგ სალომესვე ქორწილში ნინის გვერდზე ვიჯექი და ვაცვალებ ნახატებს. განაცხადა რომ ნინის და მე ხატე და მე და ნინი ერთად ავარჩიეთ ფოტო და ნინის დავხატე და ნინსაც ძალიან მოეწონა. ადრიანა ლიმა, ბიონსე, რაიანა, ლივ ტაილერი, მონიკა ბელუჩი და ანჯელინა ჯოლი. ლადომ ჯერ ფურცელზე დახატა, შემდეგ კი საკუთარი შემოქმედების საზომად სოციალური ქსელი აქცია. ესე იგი ეს ღამე დავხატე და დილას გავგზავნე თვითონ ფანფეისს და რასაც ეს კოშინო წასულა ძალიან დაღლი ვიყავი და პირველ ეს დავინახე იყო ეს რომ დადო და ძალიან გამიხარდა და 1-3 თვის წინ დავდე სადღაც და ძალიან ბევრი ნახვა აქ და 1300 მაკაცმა დაალაიქა და უცხოელებმა დაამატეს მარა მომავალში ფსიქოლოგი გახდება თუ ხატვა მისი ძირითადი პროფესია იქნება ჯერ არ იცის თუმცა იცის რომ მთელი ცხოვრება დახატავს და მისთვის ყველაზე დიდი აღიარება ის იქნება როდესაც რომელიმე ვარსკვლავს პირადად შეხვდება და მის მიერ დახატულ პორტრეტს უსახსოვრებს